2015 წლის გასაცილებლად და ახალი 2016 წლის დადგომასთან დაკავშირებით ქუთაისის ადგილობრივი თვითმმართველობა თანაქალაქელებსა და სტუმრებს საახალწლო გასართობი პროგრამის მრავალფეროვნებას თავაზობს. 29 დეკემბრიდან ქალაქის მასშტაბით ლადო მესხიშვილის სახელობის პროფესიულ დრამატულ ოპერისა და თოჯინების სახელმწიფო თეატრებში, ღიაცის ქვეშ რეაბილიტირებულ უბანსა და სამუსიკო სახელოვნებო სკოლებში სხვადასხვა სახის საახალწლო ღონისძიებებია დაგეგმილი. Საახალწლო ღონისძიებების პროგრამა ქუთაისში იწყება 29 დეკემბრიდან. Ღონისძიებები ჩატარდება როგორც ლადო მესხიშვილის სახელობის თეატრში, ასევე ოპერის თეატრში, თოჯინების თეატრში, იქნება ღიაცის ქვეშ რეაბილიტირებულ უბანში. 21-ში ისევ გრძელდება საახალწლო ბაზრობა, გაგრძელდება ისევ გასართობი ატრაქციონი ბავშვებისათვის. პირველ საათზე უკვე მომპლეზირის მიმდებარე ტერიტორიაზე მოხდება ტრადიციული საახალწლო თოვლის ბაბუის შემოსვლა, სადაც თოვლის ბაბუა ბავშვებს დაურიგებს საახალწლო ნუგბარს, გაუმასპინძლდება გოზინაყით. მოეწყობა ნიღვების თეატრის წარმოდგენა, ჯადოსნური შოუ და უკვე 9 საათზე ფლეშმობი და დიჯეი ზაპა გეპატიჟებათ ისევ მესხიშვილის თეატრთან, კოლონებთან გამართება ფლეშმობი და გალა კონცერტი, საახალწლო გალა კონცერტი დაიწყება 10-ის ნახევარზე. Ну, აქ მონაწილეობას მიიღებს ჯგუფი ეგარი, თუმცა ეხლა მოლაპარაკება მიმდინარეობს კიდე და დაემატება კიდე რამოდენიმე ჯგუფი. Საახალწლო პროგრამა 29 დეკემბრიდან 7 იანვრის ჩათვლითაა დაგეგმილი. 31 დეკემბერს საახალწლო გალა კონცერტი ქალაქის მთავარ ნაძვის ხესთან, ცენტრალურ მოედანზეა დაგეგმილი და მასში ჩამოსულ ცნობილ მუსიკოსებთან ერთად ადგილობრივი შემსრულებლებიც მიიღებენ მონაწილეობას.